მე ვარ ელენე კალანდაძე, 14 წლისა და დღეს მოგიმზადებთ სამ სხვადასხვა კერძს. პირველი არის თევზის სენდვიჩი. ჩვენ გვაქვს გაუყინავი კალმახი, რომელსაც უნდა მოვაყაროთ ძალიან ცოტა მარილი, რადგან ბევრი არ არის რეკომენდირებული. უნდა მოვასხათ ნახევარი ლიმონი, აი ესეც ასევე ცოტა. უნდა ჩავუდოთ ტანხუნა, რომელიც ძალიან არომატულია. და მოვასხათ ცოტა ზეთი. თევზი უნდა შევწვათ 180-დან 200 გრადუსამდე დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში. სანამ თევზი მომზადდება, მანამდე ჩვენ უნდა მოვამზადოთ სალათი, რომელშიც აქ გვჭირდება კიტრი, რომელშიც მენდელეევის სისტემის თითქმის ყველა ელემენტია, სალათის ფურცელი, რომელიც ვიტამინებით არის გავსე. ეხლა ჩვენ მოვამზადებთ იოგურტს, რომელშიცაც დაგვჭირდება მაწონი, ქართული ნატურალური მაწონი, მარწყვი, რომელიც ყველას უყვარს, მაგრამ ძალიან ბევრს ალერგიას აძლევს. და ასევე ერთი კოვზი ყავისფერი შაქარი, რომელიც სასარგებლოა თეთრი შაქრისგან განსხვავებით. ცხელ ლავაშზე ვაწყობთ სალათის ფურცელს, თევზი, რომელიც უკვე შეიწვა და უკვე ძვალგაცილი გვაქვს. თევზი ძალიან კარგია მხედველობისთვის, მასში არის ბევრი ფოსფორი და დ ვიტამინი და მინიმუმ კვირაში ორჯერ მაინც უნდა მივიღოთ. ეს არის ჩემი მენიუ. მოგიწოდებთ, რომ იკვებოთ ჯანსაღად, არ გასუქდეთ და არ გაგჭირდეთ ბევრი მომაბეზრებელი დიეტა.